გარჯობა. მე ვარ ალექსანდრე სხორვაშვილი, ქართული იდეის სკოლიდან. მე მაცვია გლეხის ჩოხა ახალხი და გეპატიჟებით ქართულ დიდგვაროვანთა დავაში. მადლობა. დავათვალიეროთ დიდგვაროვანთა დარბაზული ტიპის შენობა ნაგებობა მესხური ჭერით, ბუხრით, კედელში ჩაშენებული სათავსოებით, რომელსაც უმეტესად დეკორატიული დანიშნულება ჰქონდა, დიდი სუფრით, იგივე მაგიდით, სკამებით და ასევე სხვა რეკვიზიტით. მოგესალმებით. გამარჯობა. მე ვარ ლილი კახნაშვილი, ქართული იდეის სკოლიდან. მე მაცვია დიდური კაბა. მე ვიმყოფები დარბაზში, სადაც ადრე იმყოფებოდნენ დიდგვაროვნები. მადლობთ. ბავშვებო, ეს არის ტიკი, რომელიც თხის ტყავისგან მზადდებოდა და ღვინის ტრანსპორტირებისთვის გამოიყენებოდა. ანუ ბოცის ფუნქციას ასრულებდა. მსგავსი დანიშნულებისა იყო უფრო დიდი ზომის რუმბი. აი თქვენ ხედავთ აქ რუმბს, რომელშიც ასევე ისხმეოდა ღვინო და გამოიყენებოდა ტრანსპორტირებისთვის. მე ასევე წარმოგიდგენთ მის მთელ ინტერიერს, რომ კარგად დაათვალიეროთ. თქვენ ხედავთ აქ დედა ბოც, ტრადიციულად აშენებულ შენობა ნაგებობაში, რომელზეც ტრადიციულად არის გამოსახულება ბორჯღალების და ჯვრების. როგორც თქვენ იცით, ბორჯღალი არის წარმართული პერიოდის სიმბოლო, რომელიც დაკავშირებულია მზის კულტთან და საქართველოში მას ძალიან ვრცელი გამოყენება ჰქონდა. ახლა კი წარმოგიდგენთ ლურჯი ტაბლის ნაწარმოებ მაგიდის გადასაფარებელს, იგივე სუფრას, რომელზეც ქართული ანბანის ასოებია გამოსახული. რა თქმა უნდა, ლურჯი ტაბლა, ეს არის ტრადიციული ქართული სუფრის, იგივე მაგიდის გადასაფარებლის რეკონსტრუირებული თანამედროვე წარმოების ნაწარმი, მაგრამ მას ორნამენტებში გამოყენებული აქვს ხოლმე ხშირად გამოყენებადი და ახლებური ელემენტებიც. რა თქმა უნდა, სუფრისა და აი ასეთი შესანიშნავი მდიდრული მაგიდის შესაძლებლობა ფეოდალურ საქართველოში ჰქონდათ დიდგვაროვნებს. ეხლა კი გადავინაცვლებთ გლეხებისკენ და გაჩვენებთ გლეხების ტრადიციულ ტაბლას. გამარჯობა, მე ვარ კეთი ოსმანოვი, ქართული იდეის სკოლიდან. მე დღეს მარცვია გლეხური კაბა. აი ასეთი სამოსით იყვნენ ხოლმე სხვადასხვა დაჩითული კაბებით შემოსილი ჩვენი ყმა გლეხი ქალები, გოგონები. ეხლა წარმოგიდგენთ ცირე ზომის მაგიდას, იგივე ტაბლას, ქართული გლეხური სუფრის დამახასიათებელი ექსპონატებით. აქ ყველაფერი არის ნატურალური, ხელოვნური არაფერია. ხედავთ ფონზე ბუხარსაც, რომელშიც არის კეცი. კეცზე დასავლეთ საქართველოში, განსაკუთრებით იმერეთში, ცხვება ხოლმე მჭადი, რომელიც ახლაც ძალიან პოპულარული კერძია. ეს გახლავთ თიხისგან ნაწარმოები დოქი, ფიალები, ქართული თონის პური, ის ბოსტნეული, რომელიც მეტად გამოიყენებოდა გლეხის მიერ, და ტრადიციული ქართული ნუგბარი და ხილი. ალექსანდრე, თუ შეიძლება მობრძანდი და დაგვანახე, როგორ ასხამდნენ ქართველი გლეხი ვაჟკაცები დოქიდან ფიალაში ღვინოს. შემოგხედე ალექსანდრე?
რას ეტყოდი ქართული დეი სკოლას და ჩვენს მეგობარ ბავშვებს საზღვარგარეთიდან? გაუმარჯოს. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი ქართული დარბაზული ტიპის დედგვაროვანთა საცხოვრის, რომელიც არის ქვისგან ნაგები. ხის კარებითა და სარკმლებით. ჭერიც ხისგან არის მესხური ტიპის ლამაზი მოჩუქურთმებული სარკმლით, რომელიც ვერტიკალური ფორმისაა. დედა ბოძით. თუ შეიძლება ქალბატონო დიდგვაროვანო, მობრძანდით, დაბრძანდით თქვენს სუფრასთან. ქართველო ვაჟკაცო, მობრძანდი, დაუდექი ქალბატონს. ქეთი მობრძანდი. დღეს ჩვენ გემშვიდობებით ამ მცირე ვიდეოთი, რომლითაც გვინდოდა გვეჩვენებინა ქართული სუფრის ვიზუალური მხარე. სუფრა იგივე პურობა, ის წარმოადგენს საქართველოს ეროვნულ არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობას, რომელიც 2013 წელს პრემიერ-მინისტრის ბრძანებით შეყვანილ იქნა კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში, ისევე როგორც ადრე ასევე მოხდა ქვევრის ღვინის შეყვანა და სხვა ქართული კულტურული მემკვიდრეობის სხვა ძეგლებისა, რომლებმაც ჰპოვეს თავისი საერთაშორისო აღიარება და UNESCO-ში შეიყვანეს ნუსხაში. ველით რომ ქართული ეროვნული სუფრა იგივე პურობაც იგივე შედეგს მიიღებს უახლოეს მომავალში. გმადლობთ ყურადღებისთვის.